დიდი მადლობა რომ ხართ ფენისტუმრები მოკლედ ჩემ მოგვიერთდნენ ირაკლი ბათიაშვილი ეროვნული მოძრაობის ლიდერი ფილოსოფოსი პროფესორი მაია ბათიაშვილი მწერალთა კავშირის წევრი პოეტი და ფსიქოლოგი ირინა ბათიაშვილი სამართალმცოდნე ლექტორი უფლებებში და კონსტიტუციურ სამართალში ევროპის უნივერსიტეტის მეცნიერ თანამშრომელი აქვს მეტი და არც ნაკლები და მისი ვაჟი ვაკო გელაშვილი მოსწავლე ჯერჯერობით მაგრამ თავარი პერსონაჟი თავარი პერსონაჟი ნამდვილად ანუ ლოკომოტივია ოჯახის ანუ თავარი განწევი ძალა მაგრამ თქვენ დაგაცხდეთ რაში მდგომარეობს ეს საიდუმლო რატომ არის ის და არა ვთქვათ ჩემთვის სულ საიდუმლო იყო კი არა აი ძალიან სკეპტიკურად ვიყო ისე ვიყავი რა ფიქრობდი რაღაც ლამაზი შეთხსული ის არის გაზვიადებული ამბავი რომ ამომდენ რომ აი შვილიშვილი ეს ისეთი რამეა რომ დაგავიწყებს ყველაფერს და ვიქნები ნუ კაი ლამაზი ნა თურმე რეალობა ყოფილი დავწმუნდი ამაში ჩემი ცხოვრების ერთ მთავარი სტიმულია ხა და ამოძრავებს მთელ ოჯახს მაგრამ კი მაგრამ რა არის სიყვარული მოდი თქვენი დავიწყოთ იმიტომ რომ თქვენ ხართ ფუნდამენტი ალბათ იმ ყველაფრის რაც ახლა ხდება თქვენს გარშემო რა არის ის მთავარი შეგრძნება თუ არ ვიცი პატივისცემა კომპრომისი სიყვარული რაც აი ესე გაკეთებინებთ ყველაფერს აი იგი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ადამიანში ყველაზე გამწევი ძალა, რასაც ქვია ადამიანისთვის. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეს გრძნობა ცხადია. არა მხოლოდ ადამიანის, საერთოდ სამყაროსთვის. ეს არის ის, რომლისოდაც წარმოუდგენელია ცხოვრება, აზროვნება, ემოციები. ეს არის ის გრძნობა, რომელიც ატრიალებს დედამიწას, ვერტიკალურ სამყაროს, რომლისოდაც არ არსებობს არც სილამაზე და არც უკვდავება. ესე რომ ეს ის გრძნობა, რომლითაც ადამიანი იბადება და ამ გზით მიდის ამ ქვეყნიდან. ეს ესეა. საერთოდ მაგრამ მუშაობა ჭირდება და შრომა ჭირდება სიყვარულს და ურთიერთობას არა საკურველია ცხადია მომფრთხილება ჭირდება მაგრამ მე გეტყვით მე ასე ვფიქრობ ადამიანი საერთოდ სამყაროში თლიანობაში ადამიანი და ეს თლიანობაში სიყვარულის მითუმეტეს თვალსაზრისით და გამთლიანება მისი თუ მოხდა ორი თლიანის ორი ნაწილი თუ შეერთდა და იპოვა ერთმანეთი ეს არის ყველაზე დიდი ბედნიერება და აი ეს ბედნიერება რომელიც არაცნობიერში არაცნობიერიდან მოდის უკვე და იქ ჩება რაც არ უნდა მოხდეს თუ რა დაინგრეს ყველაფერი აი თლიანობას ვერაფერი დაარღვევს მე ვუსურებ ხალ ვიცით რომ ვალენტინის დღე მოდის და ვუსურებ ყველას მართლეს უბედნიერესი წუთები და წუთები კი არა თქვენ ცხოვრება უკვე ბედნიერება თქვენი ცხოვრება როცა შენს მეორე ნახევარს იპოვნი და აი ჰარმონიაში მოხვალ ეს არის ყველაფერი მე მგონი ადამიანისთვის პიროვნულად პირადად ადამიანისთვის და ყველას ვუსურებ ეს ბედნიერება ხდეს ხდას წილად მართლა ხო ახსენეთ თუ იპოვით ეს არის ყველაზე დიდი ბედნიერება მაგრამ შე შემთხვევაში ხო ის ანა ოჯახ შეუქმნით ანა სერიოზულ ურთიერთობაზე გადავალთ რაღაც ასაკში ბევრი გული ფიქრა რომ აი გვიყვარს მე მთავრდებას ზურთ აი როგორ უნდა მიუხვდეთ რომ აი მიყვარს და თან ეს არის ჩემი ადამიანი ეს არის ალბათ ღმერთის დიდი წყალობა რომ იპოვო შენი მეორე ნახე ისე ცხოვრობენ ადამიანები ქმნიან ოჯახებს თითქოს ბედნიერები მაგრამ ის სავსის და სიმთელის ის ჰარმონიას ვერ აღწევენ მაინც და აი როცა გაჭირვება იცი როცა რაღაცა შრომა მაშინ გძნობ ამას ყველაზე მეტად რომ აი ეს რაღაც თუმცა აღძანებს იმიტომ როცა კარგად ხარ ყოველს უყვარ ხარ ხო ეს აი რაღაცა მაგრამ აი როცა ხარ ერთიანი და მთლიანი იმ ადამიანთან და შენ ხვდები რომ შენი მეორე ნახევარია რაც არ უნდა მოხდეს სირთულე ცხოვრებაში შენის ბედნიერება უკვე არაცნობიერში არსებული შენთვის ყველაფერს გადაგალახინებს და შენ ბედურს ვერ გძნობ თავს ვერანაირად რაც არ უნდა ხდებოდეს რაც არ უნდა რომ ინგრეოდეს ყველაფერი მაინც ბედნიერი ხარ ამძაფრებს თუ არა სიყვარულს ბატონ ირაკლის ძალიან მძიმე წარსული ქონდა აი ამძაფრდება ამ დროს სიყვარული აი ის რომ ამდენი ინერვიულა აი თავგანწირული იყო ჩვენი ქვეყნისთვის აი დამოკიდებული ერიქით, ერიქით უფრო და უფრო ძლიერდება. აი ეს არის სწორედ, როცა შენს მეორე ნახევარს ხვდები, იქ ისეთი შედუღაბება, ისე ხდება ეს შერწყმა. უფრო მძაფრდება. უფრო მძაფრდება, რაც უფრო დრო გადის, უფრო მძაფრდება. მოდი ირაკლის კითხო, იმიტომ რომ მართლა არის ჩვენ ცხოვრებაში მომენტები, არ არის ჩვენი ცხოვრება იავარდით მოფენილი, ხანდახან ძალიან გვირხინს, ხანდახან ძალიან გვიჭირს. და ხშირ შემთხვევაში ამ გასაჭირის დროს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს გვერდზე დგომას, რომელიც ჟანგბადივით არის შენთვის და მართლა ყველაფერს გალახინებს. ამ შემთხვევაში თქვენ ვიცით
dro e zalem zaprat igrzenit, kho? Ie. Be mina gitkhat kha rodisots me Saakashvilis regimis dos damapatimres. Svachoris me meshvile saprobileshi vijeki tselitsadi da ertit tve qavdit gamoketili Saakashi. Mere gadamiqvanis uke zonashi. Da khshirat mipikria ik ro es gansatsteli upalma etqva tvila ar momivlina. Pila aferi ar khteba tsxovrebashi da mteli rigi mizezebis da miznebis gamo ese ro vtkat saciro iqo es mes gansatsteli gadametan da ert-erti svachoris me pikrobdi iqo is rom ციხეში ყოფნის დროს რა თქმა უნდა ჩემში სულ სხვა დონეზე ავიდა სულ სხვა სიმაღლეზე ჩემი სიყვარული ოჯახისადმი რაღაც საოცარი სიწმინდე შეიძინა ამან სხვა სტატუსი შეიძინა მე აი იცით რა არის აი ურთიერთობა წერილებით ის თვეში ერთხელ მოსვლა ჩემი მეუღლის ჩემ შვილთან წერილით ურთიერთობა ეს იყო რაღაც აი სულ სხვა განცდების და გრძნობების და სიწმინდით სიწმინდის მატარებელი თავის თავში და აი ეს მომცა ამხრივე ეს მადლობელი ვარ რა რომ ეს შეგზენით რა შეიძლება ციხის მადლობელი მე თავად რა თქმა უნდა ციხემ შემდეგ რომ მე ისედაც მორწმუნე ვიყავი მაგრამ კიდე უფრო გააძლიერა ჩემში ეს რწმენა რწმენა გააღრმავა რა თქმა უნდა ჩემში მაგრამ ამავე დროს აი ეს ოჯახის სიყვარული აიყვანა სხვა სტატუსში, სხვა დონეზე, სხვა სიმძაფრეში, სხვა ინტენსივობაში და რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო მოვლენა იყო ეს ტრანსფორმაციას გწნობდი ჩემში. ისედაც იყო დიდი სიყვარული ჩემი ოჯახისადმი, მაგრამ თუმცა ამან ყველაფერმა ძალიან დაინტერესა ვაკოს. ვაკოს აზრიმეტესაც რადგან ყველაზე პატარა არის ოჯახში და აი ამ ხელა სიყვარულით სავსე ოჯახში იზრდებით ნამდვილად და ეს ჩანს კიდევაც გარედანაც. თქვენთვის დღეს რა არის სიყვარული? მართლა გულწრფელად მაინტერესებს. აი ჩემთვის სიყვარული არის, როდესაც როგორ აა სიტყვები ძალიან ძნელია. შეგძნებაში გეთავჩებით. აი მე ემოციებია რომ ვერ გადმოცემ. აი როცა ხარდები რა არის სიყვარული? ის უკვე აღარ არის სიყვარული. აუ ხსნე. მოდი არა ხვდათ, მითხარი ბაბუს და შენი ურთიერთობის შესახებ, თქვენ ხართ მეგობრები პირველ რიგში და შემდეგ უკვე რაღაცა სხვა ურთიერთობებია ჩამოყალიბებული. როგორ ბაბუაჩები ძალიან მოყვარს და აი ვერ ვიოცნებდი მაგაზე. Карг бабус. Ра сапарелия. Ра არის კარგი ბაბუაბა? მოდი სხვებსაც გაუზიაროთ მაყურებელს. რას ნიშნავს იყო კარგი ბაბუა? აი რა უნდა ვაკეთო? არ ვიჩხუბო, არ ავგძალო რაღაცეები, ხო? აა კაი, მე როგორ გაკავთ დრო? აი შენ როგორ გაკავს დრო? იმის ბაბუს და აი ამას ხში შეირნობთ ხანდახან ზეურში და ძალიან მომწონს ეგ. ხანდახან ანეკდოტებსაც მიყვარს. რა საყვარელი. რაღაცეზე მსჯელობენ და აი რაღაცა ჩვენც გვიხარია, რა. ისტორიულ მოვლენებზე ხანდახან მიყვება. ამაზე კარგ მოსაუბრეს ვერავის იპოვი, მინდა გითხრა. და ნამდვილი ისტორიაც გაიგებ. ირინა, რა თქმა უნდა, არის თუ არა ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ბატონი ირაკლის შვილობა? ნამდვილად ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და მე ბედნიერი ვარ რომ ეს პასუხისმგებლობა ცხოვრებაში მაქვს და ჩემი პიროვნების ჩამოყალიბებაში დედაჩემს და მამაჩემს ძალიან დიდი როლი აქვს. არა მარტო როგორც პიროვნების, როგორც აი სამართალმცოდნის და ხა შეიძლება გაუკვირდეთ, იმიტომ რომ დედა არის ფსიქოლოგი, мама არის ფილოსოფოსი, მაგრამ ჩემ სამეცნიერო ნაშრომებსაც ეტყობათ მათი გავლენა, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა იპოვოთ ჰაიდეგერზე გარკვეული მსჯელობები, მარქსზე და ისიც აი ყოველდღიური მსჯელობებიდან. ან თქვენი თვალსაწიერი იმიტომა ასეთი დიდი რომ мама და დედა თქვენ ცხოვრებაში ძალიან აქტიურად იყო ჩართული. აი სულ საუბრობთ. აი ერთად საუზმობთ, საუბრობთ мама თავის ფილოსოფიურ ნაზრებსაც გვეუბნება ხოლმე, ამაზე მსჯელობ და აქ ჩემში ხდება ეს ხო ჩამოყალიბება, იქ ციხარშება შენში ეს ყველაფერი და შენ უკვე ტრანსფორმაციას უკვე შენს სფეროში ახდენ, შენს ცნობიერში და მე სულ მაგას ვამბობ, ალბათ მნიშვნელოვანია ეს რომ ბავშვებთან მშობლებს ქონდათ ესეთი კავშირი, იმიტომ რომ
ჩვენ სულ კონტაქტობთ. კონფლიქტი არასდროს არ გაქვს აი ამ საუბრის დროს. კამათი როგორ არის? კამათი, მე უმეთესად გუსტავს რა. მათ ასე ასთა სხვადასხვაობა ყოველ ეკლებად. აი გაბრაზებული ბატონი როგორ არის? აი ეგ მაინტერესებდა ზუსტად მაკეტკენ ამყავს. მე დიმამე ჩვენ არასოდეს არასოდეს ჩემთვის არ დაუყვავები ესე ირაკლი. და თემაც არ არის რაღაც დაბუნებული დავიჯერ რომ დრო. არა, ჩვენ რა თქმა უნდა ეხ ყველა ოჯახში კამათი წყופილა, კონფლიქტი წყופილა, ეხლა ეს ბაში უნდა ვთქვა თუ რაღაც ითმოვლენ ანგელოზო მივა. სხვა უცხო პლანეტელები ნამდვილად არ არის ჩვენ. ყველაფერი მაგრამ არის აი ამ ხრივ ეთქო ეს ბუნებრივი ის კი არის ჩვენ რაღაც ხელოვნურად ჩვენ თავში თავაგონებთ თუ ეხლა არ შეიძლება ჩხუბი. ბუნებრივად მოხდა ისე რომ ჩვენში აი ეს შინაგანი რაღაც მიდრეკილება აქეთკენ არ ყოფილა და ამ ხრივ რა თქმა უნდა საკმაოდ შეწყობილი მткиცე ჰარმონიული ოჯახი ვართ და ვიცი რა ვიმე გასწავლათ ეს ეს ხატებით აღიზარდეთ თქვენი მშობლები და მე მინდა საიდან მიხვდეთ აი ოჯახის მე რა მინდა აღვიჩინო რომ როცა ოჯახის ფენომენზეა ლაპარაკი და ოჯახის სიყვავს აქ სამი ფაქტორი უნდა ვიგულისხმოთ კვებავი ამ ოჯახის სიყვარულის პირველი ეს არის რა თქმა უნდა თუ ეხა ადამიანში გძნობა არ არის ამის არ მოძდგავს რა ამის სიყვარულის უნარი აფერი არის ეს ინდივიდუალური რაღაცა ამ ხრივ ჩვენ ყველა ესე ვთქვა ღმერთმა მოგმადლა ეს გზნო მეორე ეს არის რა თქმა უნდა ტრადიცია რომელიც შენ მომგავს მშობლებიდან როცა ეს ამას გინერგავ ჩვენ ყველა ესე ვართ ეხლა მეც და მაი ესაც ოჯახებიდან ჩანერგილი გვაქვს ოჯახის სიყვარული აი ამ ინსტიტუტის სიყვარული ეს ძალიან მნიშვნელოვანია ასე აქვს უკვე ჩვენგან ჩანერგილი ჩემ ირინას ვაკოს და ასე შეხო და ასე მესამე საერთოდ არის მსოფხებელობა რა ორი ვარიანტია უნდა რა თქო ეს მსოფხებელობრივი საკითხია რომ აუნა ფიქრობდე რომ ოჯახი არის ხა თქვა მემარცხენე ამ მოაზროვნეები მითხოდეს ბოლშევიკები ჩართ ესე ფიქრობ რომ ოჯახი ეს არის რაღაც პირობითი სოციალური კონტრაქტის შედეგი რომელიც ადამიანთან ეზოგ საერთ ბოლშევიკის მარქსისტები ფიქრობდნენ ეს გადმონაშთია ძველი კლასობრივი საზოგადოების დასჯა მაგრამ შენ თუ ფიქრობ რომ ოჯახი ეს არის საკრალური საზრისის მატარებელი ინსტიტუტი და ანუ მასში არის ეს რაღაც ღვთაებრივი მადლის და სიწმინდის მატარებელი რა თქმა უნდა შენი და თუ შენ ეს გარეგნულად კი არა სიღრმისეულად გჯერა რა თქმა უნდა ეს შენ დამოკიდებულებას უკვე სხვანაირად აყალიბებს. აი მარტივად რო თქვა, ოჯახი არის ადგილი, სადაც მე მყავს გულშემატკივრები, სადაც უყვარვართ ისეთი, როგორიც ვარ, სადაც შემიძლია ნებისმიერ ამ გავაზიარო და ვიყო ისეთ ხასიათზე, როგორზეც თქვენ ეს ჰარმონია გაქვთ ოჯახში და რა ბედნიერება. როგორც ორი ადამიანი, ორი ნახევარი, ერთი მთლიანი ხდება. ეს არაცნობიერის დონეზე ხარ ბედნიერი. იქ გასაკვირველია შეიძლება იყოს რაღაც გეწყინოს რაღაც, მაგრამ არაცნობიერად ხარ სავსე. სულ ჰარმონიაში. ის არის ზრდება კონფლიქტის. არ მინდა რომ ისე წარმოვიდგინოთ რომ ისეთი ჰარმონია რა. არა, არა, როგორ არა ამწოლებს ოჯახი ვარ. აი, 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 რაღაცა გეწყინოს რაღაცა. ის არ გაგვიტრო ჩემ რაღაცებს ხომ? შინაგანი. გამურებას არესვის არც ერთის. ყველა საუბრობთ ერთხმა. აი, ეს არის მე მიყვარს ეს და ის ესეთიო და ეს არის სიცოცხლე რეალობა ეს ჩემს ნამდვილად ეს არის სიცოცხლე როცა უნისონში შეუძლია 10 ადამიანს ელაპარაკოს და 10 იმ გაიგოს ერთმანეთს მარულის ხელობა არის მაი ეს ლექსები რა თქმა უნდა რომ მაი ეს ლექსების ძალიან ესეთი საკმაოდ ისეთი ნაწილი მამას ეცხნება და ისეთ რა შეიძლება მე მაგ ერთი ლექსი სად აი ეს არის უშეგიწყაროა ის მაგრამ რატო წამოვიღე ხა ეს ვიცოდი რომ სიყვალოზე მკითხავდით და მე ჩემთვის სიყვარულის თქო ფორმულა მაგალითი ამათ სიყვარულია და აი ეს აქვს აი გადმოცემული სულ მამას უძღვის ხო აი უმეტესობას და აი რა მისთვის რა არის ვინ არის ირაკლი და მისთვის რას ნიშნავს სიყვარული ანუ და ძალიან მოკლე შეიძლება რამე რაც გინდა ცუდი აი ხა ერთ რომელიც განსაკუთრებით მიყვარს მე არ ვარ მაგალითად ესეთი ძალიან ესეთი კითხვის ნიჭით დაჯილდოებული ამიტომაც მე ეს არ შემაფასებ ჩაულებრო წავიკი გულის ყურით გისმენთ უბრალოდ გისმენთ დასაბამიდან გეძებდი კარგო თურმე გეძებდი გაჩენის დღიდან წლები გაფრინდა მაგრამ არ დარდობ ცხოვრება მარტო შენ გამოღირდა დრო მაირეკლა მომავლის მტვერი და ყველაფერმა ფერი დაკარგა მხოლოდ თვალებით შენი და ჩემი ჩვენი ცხოვრება გადაიფერა
bucure progor berde bagame, davar scoave bit mzeși crebian, unda ițo de iscați șenhar, vinski odesme șemcoarebia, da sabamitan ghezebdi cargo, turme ghezebdi gacenist ridan, slebi gaprinda, magra mardardop, schoreba mardo, șenga muhirda. Și șestina, arat, ciojax, ciojax, să simt că se da. Acti arom, ma urebeli, abat, să da, altfel, Hunda bagiero, tu ești mohta, samțul, harut, am pandemie, jam, kveni gada cenita, nihureba, e sitpo, e sahata sihalise, e silahez, ragat megobruli sihuaruli, e zhinilida, ajam alhaze altianem, e se nicierat, da, i ci trasniš na vse, soca Adam je dat kunulia, e čatas. Chiar special de tavs, ne vici meta sevar, zivar, ucure, bedniere iva. Aia mă rog, gard pe un nat, truisa, ambo varde bit, am o la frialu vidanda, est cu nidam sa hure. Da, gardi ma, gardi ma, gardi ma, loba, tel gu, produs, arace u rebe, gardi ma, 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 gard